ზუსტად ერთი წლის წინ ჩვენს გადაცემაში ცნობილმა სახელგანთქმულმა მეგრელმა ქალბატონმა საქვეყნად გაასაჯაროვა თავისი ღომთან ურთიერთობის ისტორია. მე პირადად ღომი არ გამიკეთებია არასოდეს. სენსაცია ჩვენ გადაცემაში. მაგრამ მე ვერ მოვიტყუები ხა, მე არ გამიკეთებია ღომი. ხო გიყურებია კაცო და დამაცალე კაცო, რა არის? ჩვენ ვაგროვებთ შენი მეგრული ცხოვრების ქრონოლოგიას და ერთ სიუჟეტად. აი, დააგროვეთ, რაღა სამარცხვინოს მიკროფონი. არა, კაცო, მოიცა, რატოა სამარცხვინო? არც მე არ ვიცი ღომის გაკეთება. წინსვლა არა გვაქვს ერთ წელში. დიდად რო გითხრათ, რომ ეხა მეცადინეობ მაგას. მოგვატყუე მაინც. არ მაცლიან მისვლას გასქურამდე არ მაცლიან. მოგვატყუე მაინც და წინ. მირთმევა მიყვარს მთავარია. ეხლა მთელი სამეგრელო გვიყურებს და მთელი საქართველო გვიყურებს. ერთი ტკბილად მიეფერე ჩემო სოფა. ისე როგორც აი ნამდვილ მეგრელს კარგია მეგონი და. ჩემო ყველაზე საყვარლებო, ყველაზე ხარისხიანებო, ნიჭიერებო ყველა სფეროში. ქუგორლივაფუდად არძას გოლვაფირო მიყვარხართ. დღეს არაჩვეულებრივი კოლაბორაცია მოგვიმზადე გორდელასთან ერთად და როგორი გამოგივიდო და წარმომიდგენიეთ. პირველ რიგში სოფო ქირიაც მეგრელია. კი ბატონო. მის დასთან უყოვია, უყოვია. და აი მეგრელი რომ მეგრულს მღერის, ნამდვილად. ეგ კიდე ცალკე სხვანაირი სითბო იღვრება. თუმცაღა ძალიან ბევრი ვიცით ისტორიულად, რომ ძალიან კარგად მღერიან მეგრულ სიმღერებს მე მაგალითად. არის ეგ ამბავი. ეგ სიყვარული გაკეთებიდებს ამას ჩემო. ასაკვირველი. მოკლედ ძალიან სასიამოვნო იყო ჩემ გოგოებთან მუშაობა და იმედია მოიწონებს ჩვენი მაყურებელს. დარწმუნებული ვარ და ძალიან დიდი სიამოვნება გელოდებათ. რა თქმა უნდა, ექსკლუზიურად ჩვენი გადაცემისთვის ჩაიწერა ეს დუეტი. ცეცხლი მოდის მეგრული.